Miveselma Bichens, Stumer, sa parlamentul umbravel sobis ceuri, practica cartul lui Snabis, tam ce mari smo odgele, rati i una temișul lui Guerci, teba, cronic, spirit, apiretarși, moge sa mă bit, pat onorat, igmat, lupt, gada, ce mai șmone, cele obistuis. Moge sa mă bit, calbat, în natia, din ima de la bamba, ce obistuis, tam ce se zrebu. Kezerașul i smir, da, finanse bulit, telecompanii, simhine, lobbysturi companii, da, kirave, baris, politic, urigan, schade, babise, da, șepa, se babise, tema, ucom, eure, dreia. Reputațiul zianis, ardgenis, mtelo, barogurț, amne, apaseps umbravlesoba. Როგორ ფიქრობთ, ხომ არ იქცევა მცდელობად დააზიანოს საქართველოს ხელისუფლებაში მყოფი მართველი გუნდის იმიჯი ქვეყნის ფარგლებს გარეთ? Ამ ადამიანებს საქართველოს დაზიანების სურვილი ძალიან დიდი ხანია აქვთ და არაფერს იშურებენ იმისთვის, რომ საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ წავიდნენ და იმოქმედნენ. Მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგი არის ხოლმე ერთი და უცვლელი, რომ ზიანდებიან მხოლოდ თვითონ და ეს სამართლიანობა მოითხოვს, რომ ესეთ მზაკვრულ გეგმებს ასეთი შინაარსის ფინალი ჰქონდეს ხოლმე. Მაგრამ აქ სხვა რაღაცა არის საინტერესო. Კერძოდ, როდესაც ადამიანი, რომელიც ბრჭყალებში ცდილობს, რომ რეპუტაცია აღიდგინოს და ამისთვის არ მიმართავს სასამართლოს, არამედ მიმართავს PR კომპანიებს, ამითი ფაქტობრივად ის აღიარებს საკუთარ დანაშაულს და აღიარებს, რომ მას სასამართლოში პერსპექტივა არ აქვს. Და თუ გავიხსენებ ცურცოტახნის ისტორიას, ამისი ძალიან კარგი მაგალითი ჰქონდა საკაშვილის თემაზე, როდესაც ის თავის გასტრონომიულ ფალსიფიკაციას ასახებდა, რომ საქართველოს სახელმწიფოს რეპუტაციის ზიანისთვის, მაგრამ საბოლოო ჯამში სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ ის სწორედ საქართველოს წინააღმდეგ იყო მხილებული დეზინფორმაციის კამპანიის წარმოებაში. Ანუ ფაქტობრივად კეზერაშვილი მიდის სააკაშვილის გზაზე და ამის საწინააღმდეგო ცხადია, ჩვენ არაფერი არ აქვს. ეს ადამიანები აქამდე ერთმანეთის გზაზე დადიოდნენ, ეხლაც ესე გააგრძელონ და შედეგი იქნება ზუსტად ის, რაც სააკაშვილის შემთხვევაში იყო, როდესაც სტრასბურგის სასამართლომ მის მომნებრულ კამპანიას წერტილი დაუსვა. თუ გავიხსენებ სწორედ ამას, რომ რამდენიმე თვის წინ სააკაშვილის ოჯახის მიერ დაქირავებული კომპანიისთვის გადახდელი თანხების ერთ-ერთი მიზანი იყო ანტისახელისუფლებო კამპანიის ლობირება, სააკაშვილის წამების თემი და ეგრეთ წოდებული რუსული ხაზის გააქტიურებით. Აი, რა მასშტაბით ელით მსგავსი კამპანიის შესაძლო გააქტიურებას გამომდინარე კონტრაქტის მოცულობიდან და გადახდელი თანხის მოცულობიდან ახლა ჯერად? ამ შემთხვევაში ჩემთვის ყველაზე მძიმე რაც არის, ეს არის მორალური ფაქტორი, შეიძლება ითქვას, ამ ადამიანების მხარეს, რომლებიც არ ერიდებიან მილიონობით დოლარის გადაყრას იმისთვის, რომ ეცადონ ჩვენი ქვეყნის დაზიანებას და საბოლოო ჯამში თვით დაზიანებისთვის აკეთებენ ამ ყველაფერს. ამიტომ აი, ეს არის აქ ყველაზე მძიმე, რაც შეიძლება იყოს, რომ ის ფული, რომელიც კრიმინალური გზებით არის ნაშოვნი, რას ხმარდება სინამდვილეში, ამასო დააკვირდეს ჩვენი საზოგადოება. ხა პერსპექტივები ამას ხადია არ და ვერ ექნება და ესე იყოს სააკაშვილის შემთხვევაშიც, ხო ჩვენ გვახსოვს, როგორი მასშტაბის კამპანია მიმდინარეობდა, აქ ყავდათ ჩართულების, თქვა, სხვადასხვა შეკვეთილი მედია სტატიები იწერებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში სიმართლე არ იკარგება. უბრალოდ აქ რა არის ისიც, რომ ეს ადამიანები არიან ისინი, ვისაც არაინტერესებთ ფაქტები და ახმები ცდილობენ ფონს გასვლას. Da, ეს მარტო ამ ორ კონკრეტულ შემთხვევაში არა, ზოგადად რადიკალური ოპოზიცია ჩვენ ხედავთ, რომ დეზინფორმაციის აგორებით ცდილობს ფაქტები უგულებელყოს და აქმები დატოვოს საზოგადოებაში. აი, ვიღაც არის რუსული პარტია, რომ აი, ვიღაცა თქვა და არაკეთებს ქართულ საქმეს და ამას არანაირი არც არგუმენტები აქვს, არც ფაქტები აქვს, არც არანაირი რაღაც თვისობრივი საკითხებით არ არის გაჯერებული, მხოლოდ და მხოლოდ დეზინფორმაციაზე აგებენ და ამ დეზინფორმაციის ტირაჟირებას ცდილობენ ხოლმე შემდეგ. მაგრამ ფაქტი არის, რომ სიმართლე არ იკარგება და ჩვენი ქვეყანა მიიწევს წინ და ესენი ხვალზე კიდე უფრო მარგინალური ჯგუფები გახდები. კარგი, მოდით გადავიდეთ ქვეყნის შიდა პოლიტიკურ ველზე. ხაბეიშვილის შეთავაზება ნაციონალური მოძრაობა აქციოს ოპოზიციური პარტიების, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მიზიდულობის და გაერთიანების ცენტრად, როგორც ჩანს, ისევ ძალაშია ყოველ შემთხვევაში მისი მხრიდან. ცალკეული ოპოზიციური პარტიების მხრიდანაც მოვისმინეთ პასუხები ამ შეთავაზებაზე. თქვენ როგორ უყურებთ გაერთიანების ამ მცდელობას ქართული ოცნებისთვის, როგორც პოლიტიკური პარტიისთვის, მოახლოებულ არჩევნების ფონზე? ოპოზიციის გაერთიანება დაბრკოლებაა?
Zare, am adamianeb, s-ar certa dar țal că ucraina e ricaulen ismohten agarșe uzliat, cartul politicul siuces. Pirikit. Es adamianebi, adianu cu ureitingul adamianebi, pactiarul arian zalian dabneulebi, da, es dabneulobi, gamoiciu, as usta adiman, romisi nihirebulebi, bisata paseulobi, bisgarșe moararian, concentrirebulebi, ar certi partii și gnit, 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 am ascultat de bema, da guanaha, kide etchel, zalian, mkafiot, național mozroba și turme, și da, aici vianu bizan am hela coeficienti copila, rogor harin dobian, turme, sinam bile și ertmanet, kide oprometa drogori, da zabuloba, ertmanet, ismimate, scola perigamușta, zalian, cargat, hom, rode, sa ce umna, hotot, turme, erti umnișne, lot surleba, copila, imismizezio, naționalul mozroba, bispraxia, da, ișleba, da, tu eseti. În principiu, da, helovnuri, practicii, sau tot arcim sahurem, sau arcebob de mașini, sau zogadoi. E, am canțca de ba, sau ce-i ce-i nahet, e canțca de ba, hanet naiat, e hanet naiat, e naționalul mozdrobi, se găsește de bun mali de remodat, uite, nu vergai, ne bolo bolo, raundul, da, țin la unduile și magram. Aca ți-a gamut, da, reacția e că s-a interesat, scoada, scoada, în partie, mi-aș numi să-ți scoate și ori naționalul mozdrobi, de dihlis manzir, de partiu, că e sul zahda. Eseni, arăt o sara, este nenima, sunt naționalul mozdrobi. Patara partiei, partiu care bie, i-au neîndac, batnoc murdamu care debule băsii, nu e ertmanita. Factorul privat strategia a fost neblis garda, cu alaic s-a dat, dacă se tiau pânile bie, gamu suli coda, amat mat cu istorie, merti suli coda, rodes gavertian de bie, național mozdrava bastanoda. Ai sair to sahi am radicaluri opoziției, sahi zaliam zimeda. Ese ti adamiane, bie, usat arzi grebule bagacinia, tars paseolo bie bagacinia, troben, sakutar kwekana, troben, sakutar haros, sakutar iamum, ce ulispati se marau, scadi iar în aerii șansi iar autorom democratului procesei vitra imis. Mi-a fost unda ureta să-ți dau trei țări, mi-am conicat țile vitu promete i kneba vidre. Da, mai întrogori opoziția, ari s-a angariș ca să-ți avem moții neag, dacă cartul e o țnebi. Și am agalit, național mă trebuie, i se oamt că țepsu, holod mat hâlși e o țnebi, s-a mărți hâbis ca să rebi. Eta de tiga sa rebi, rasma tchelși ucidaut, ari sa kutari partii, tașli sa da, dacă sa rebi, sa rebi, da, sa rebi, romelis, kide oprometat, ketau sa mat kabinetul, schorebaz, da, e sa ris pacti. Și sa bami sa, ca sa rebi, zero se nila baragoben, zalia nu herhulia, da, rimilis mongre. Și sa bami sa, de hala cehreba opoziția, scara na știrde baroc, au desa kmeze orientirebuli opoziția, romelis, podune bi și sa zrobloba sa armuc sem da, ci un da, cu kneboda tematuri ganhiule bi da, sa kme, a ci un da, upirate soba. Sakmeși gamuște, bote, superiate suba, magam, ce-am caut opoziției, siseti spectri, pacto privat, romelic pirikit, anarhia zeda, destabilizația ziaris orientirebuli, romelic europuli, standarde bidan, kadahova zia orientirebuli, eta de tirat, are europuli, are tresa cartueloși. Esaris radicaluri opoziția, romelis tavisi bunebit, aris bolșevicuri, dar aperi, saierto, europuli, tipis politica asta n Scoahri, ce ni s-a chemat pe institute, vizlier deba, da, vitar deba, reforme biari, salia, nișnelovani, sarce, unde tot s-a zrisit, canon de bloba, sunt la de ihvec, deba, da, am hrvat certit sau că te sunt modeli, ali și izleba, et cos, ce va radicaluri opoziția, romeli, sunt la de arat, uah, lo deba, europul standard, saramet, pidichit, sulu, proda, opro, degradire, stat, schade, am pilobe și sam suharot realuri concurenti, arcians politicul vers. Dar ce a chemat sa, ca șulis factor, smisi survil, anem stelobar, rom ga activ, urte si se cartul politica și este ramdenat angariș ga sa cevi șeid lebai hos, angariș ga sa cevi factori opoziției. Gama ertiane beli rol șeid lebai tamașostu pe irekit gatișuis. Criminalele să cartuelești arcevans, dar ce nu se razdros noi câine. Să cașule aris, o lasem maștaburi criminalii, miscișeile bai jos, dar mas au funcții mesi dana șaule, bici unii mocala care vizcina și cea din ili, dar trez, am dana șaule, aratu inani eps, aramet pirikit, milioane eps, harcea stavis, o jahi sa hrito, ce unii cvetni sa arta și oris o reputația da azian. Ese te adamiani, rovera persoel mi-a hăsus, mi-am gonit, ez alian, martivat prognozire badia. Și să bami sa, să cașule, spactori, ubrolo, taiam radi. Radicaluri grupei stuis, ertmanetis care ragaz mțire electoraluri ședege bizgada ca și instrumenti aris da meti araferi, da acaz mati dacne nebuli sa fecean scoala zemetat. Pacti arisom sa acașuili sa es parsificații campania, arder ceva sa zogadoi bispridam, ca sri pasuhis gare și ei le bat cat magram. Meore scriu sa matele bilotat ruau iot. Adamiani mi sa cutari, kvekenis mokala keoba, datmo, holo dimito, sa cutari nebitros, hoac, kvekenis, provincii, lideri, cam fdariho.
ის კიდე თუ აქ საქართველოში ამ პოლიტიკურ ინტერესებს და ამბიციებს გამოთქავს სხვა ყველა კრიმინალური ისტორიას რო თავი დავანებოთ. მარტო ეს არის ისეთი მძიმე ფაქტორი, რომ ამისი არც მორალური უფლება რჩება რასაკვირველია და არც ელექტორალური შესაძლებლობა არ ექნება. ბატონეთი, დასასრულს უახლოვდება 12 რეკომენდაციაზე მუშაობა და ძალიან მალე მოუწევს საქართველოს შეფასების მოსმენა, თუ შეიძლება ასე ითქვას. რა გავლენა აქვს ამ რეკომენდაციების შესრულებას, ან იმ პროცესს, რაც მიმდინარეობდა თითქმის ერთ წლის განმავლობაში ამ რეკომენდაციების შესრულების მიზნით, იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე, რომლის შანსი, როგორც ამბობთ ხოლმე უმრავლესობის წევრები, არის 50-50-ზე. ჩვენ ამაყები ხვდებით ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესის დასრულებას, ვინაიდან თითოეული მიმართულებით გვაქვს კონკრეტული შედეგები და შესაბამისად სასაუბრო კონკრეტული ფაქტებითა და გადაწყვეტილებებით გვაქვს გამყარებული. ჩვენმა საზოგადოებამ ასევე ლუსტრაციის საუკეთესო პროცესი იხილა მთელი ამ თვეების განმავლობაში, ვინაიდან გამოჩნდა საქმეზე ორიენტირებული მიდგომები და გამოჩნდა ქვეყნისა და ამ ქვეყნის ევროპული არჩევნის მტრობის მასშტაბური კამპანიებით რადიკალური ოპოზიციის მხრიდან და ამ მხრივათაც ძალიან საინტერესო იყო ეს პროცესი. ჩვენ, როგორც ვთქვით, ივნისის ბოლოსთვის ფაქტობრივად მზადყვეკნება ყველა მიმართულებით უკვე პროცესი და რაც შეეხება ევროკავშირის გადაწყვეტილებას, ეხლა ამ ეტაპზე ყველაზე საინტერესო რაც არის, ის პროაქტიული შეხვედრები, რაც მიმდინარეობს ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნის უმაღლეს პირებთან, ჩვენი გუნდის ლიდერების მხრიდან, მათ შორის პრემიერ-მინისტრების, აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირებისა და მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარეების დონეზე და თითოეული ესეთ შეხვედრა კონკრეტული განცხადებით თავდება და ფასდება, რომ ეს ქვეყნები უჭერენ მხარს საქართველოს ევროინტეგრაციას და კანდიდატ სტატუსის მინიჭებას. მე მაქვს იმედი, რომ საბოლოო ჯამში მათი განცხადებები და ეს პოზიციები კონკრეტულ გადაწყვეტილებაში აისახება, ვინაიდან დამსახურების ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს ჩვენი ქვეყანა, რომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ეს არა მარტო საქართველოს მასშტაბით იქნება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, მათ შორის ევროკავშირისათვის რეგიონული მნიშვნელობის სიგნალი იქნება ევროკავშირის მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა, რატი იონათამიშვილი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე, პასუხობდა ჩვენს კითხვებს, განუგრძობთ.